კარგიო არ გამეცან თავიდან კასტინგი დაიწყო არ გინდა შენ ცოცადო ბალომაც რომ სცადა შეიძლება კი ყველა ფილმა ქალაქმა უნდა იმღეროს კასტინგზე მივდივარ მიუზიკლის წამოდი შენ არ გინდა არა მე სადმე წამოვიდა გაგიჟდი წესების სულიცვლა აქ არ იცვლება აქ არსებობს ქვეყნის წესებიც ქალაქის წესებიც და ოჯახის წესებიც ხომ ხედი გაიცანი ჩემი კლასელი გიორგი ზამბახიძე გასიამოვნო თესეა შაბათს ჩემი ძოლის დაკალების დასრულებისთანავე ფორმულაზე